Rusavši tradicijuli velom slelobă gaimărta Rustavis velom oqvarulta klubis წევრებმა mă zdarde kalaki șemă sasuleli dana i gizda meriz mimdebare teritoriaze tavar moedan tan da asrules. Organizatorebis tkmit velom slelobă tradicijulat qovelitvis bolo kviras imarteba da misi mizani kalakši jansagit chovrebis tesis popularizatsia. Velom slelobă ze 50-tamde velom oqvaruli monatzileobda. Rogorc Rustavis sakrebulos წევრი Amiran Janjghava TV4-tan saubrisas aghnishnavs velom oqvarulebistvis ქალაქში მეტი სივრცე შესაქმნელად ველო ინფრასტრუქტურის მოწყობა იგეგმება. Ჩვენი მარშრუტი ტრადიციულია, ქალაქის შემოსასვლელიდან გავივლით ცენტრალურ ქუჩებზე და დავასრულებთ მერის მოედანზე. Და ჩვენი მოთხოვნა არის ერთი და იგივე, რომ მეტი თავისუფალი ადგილი ქონდეთ ველომოყვარულებს, მეტი ველობილიკები, უფრო მეტი ადამიანი გვინდა რომ გადაჭდეს ველოსიპედზე, ეკოლოგიურ ტრანსპორტით მეტმა იმოძრაოს და როცა საშუალება იქნება მოკლე მანძილებზე, ჩვენი თხოვნა იქნება, რომ ველოსიპედით იმოძრაონ. Და ამ ჩვენმა ველომსვლელებმა ტრადიციული სახე მიიღო და ყოველ ახალმსვლელობაზე ახალ-ახალი ადამიანები გვემატებიან და სასიხარულოა ჩვენთვის ეს ყველა. Ჩვენ ქალაქმა უნდა დაიწყო თვითმართველობას გულისხმობს ზრუნვა იმაზე, რომ ველო ინფრასტრუქტურა მოწესრიგდეს და ქალაქში ველოსიპედი არ იყოს რაღაც მხოლოდ სპორტული, ასე ვთქვათ, საშუალება, ველოსიპედი გახდეს ადგილობრივი მუნიციპალური ტრანსპორტის ექვივალენტური და მოქალაქეებს, ასე ვთქვათ, ქალაქში ველოსიპედით გადაადგილების საშუალება ქონდეთ. Მე მაქსიმალურად ვეცდები ჩემს გუნდთან ერთად, რომ რაც შეიძლება მალე ქალაქმა ველო ინფრასტრუქტურა უფრო დახვეწილ გარემოში მიიღოს. Სამსახურით დაკავებული ვარ ბავშვობიდან, 4-5 წლიდან. Მის მერე ველოსიპედზე ვკატაობ სულ ყოველთვის. Ეხლა უკვე გადავედი ექსტრემალური ილეთებზეც და ხალხს მოუწოდებ, რომ იარონ ველოსიპედებით უფრო მარტივი გადასადგილებელი არის და უფრო სახალისოც არის ჩემი აზრით და ეკოლოგიურიც.